ესეც ასე მეგობრებო, მეორე დღე და რუსთავის ფენიქსი FC ისანი. შეგახსენებთ, რომ ჯერ ორი თამაში ვითამაშეთ, ორივე წავაგეთ. ერთქულიანი და სამგულიანი სხვაობებით, არც ერთი გული არ გვაქვს გატანილი ამ ტურნირში და რა ვიცი, აბა. ნახოთ დღეს რა იქნება, როგორ იქნება რუსთავის ფენიქსი. საკმაოდ აქტიურად არიან ბიჭები. ეგრევე ეტყობათ, რომ დიდი მოტივაციით არიან გამოსულები. ბიჭო, მარაბია, იქ სად შედიხარ? კაცი აქ არის და მაგ როგორ უნდა გააკეთო? კარგი რა. ადი ბიჭო, უკან კაცი ყავს, არა! კართან უკვე ესები. მერე გადართვა. აჰა, უკვე ნერვიულობთ, მეგობრებო. კოპალამ არ მიუშვა მეკარემდე ბურთი. პირველი კუთხური ჩვენი კარის მიმართულებით საკმაოდ აქტიურად შემოგვიტიეს რუსთავის ფოენექსელებმა. დავფრინდები ვითარცა ფენიქსი ავღორძინდები მე ფერფლსა შორის. აჰა, ნატრო იბრძვის, მატრო იბრძვის. შეუძლია ნატროს, შეუძლია. აი მე იქნა დაუფარე. ეგ არის, ვაჩე! ვაჩე! ვაჩე, ბურთი ვერ მიიღო თუ ჩაუარა, არ ვიცი რა მოხდა და დროულად გამოვიდა დადუ. მერე ავიღოთ მალე ციცქი ვის უყურე? ბურთზე თუ არ მივედით, ვერ ავიღებთ, ნო! წავიდა მაგე, წავიდა ახლოს, ახლოს! ნატრო აყევის რა. ამოვედით ბიჭებო, ე! იარე, მომატე, საჯარიმოს, მომატე! აუ, იქეთა მხრის თამაშში ამერიან ბავშვები და დავრჩი იმ კადრზე. აი არა უშავს. დადუ ადგილზეა. კარიდან ამოგვაქვს ჯერჯერობით უპირატესობა მცირე არა, კარგი უპირატესობა აქვს რუსთავის ფენიქსს. ღირსი უნდა ითქვას. აუცილებელია და აქვე შეტევა დაორგანიზეს ამასობაში მანამ მე აქ ვლაპარაკობ. ბიჭო, აიციე, კოპალიანი, რას დადიხარ, შვილო, თუ გაათამაშეს, რა აზრი აქვს, ნო? ეს ნახე, ბიჭო, ვაფშე ყველა ნახე. დგომით ვარ გამოსულები რა, რას ვიზავთ? ამოყევ ილო! ბიჭო, ილო, რო გამოვიდა, გაყევი ამ კაცს, თუ მიიღო, რა აზრი აქვს, ნო? აუ, ნახე რას წები, კედელზე მიდი რა. კართან ვინ არის ციცქი? შეტევა შეტევაზე მოდის ჩვენი კარის მიმართულებით, კიდე კარგად ვართმევთ თავს, იმიტომ რომ ძალიან დაგვაჯადნენ თავზე შეიძლება ითქვას რა. აბა, ბარამეა, იარე, იარე, რა გჭირთ ბიჭო, რატო ეს ბარამეა, ყო გუშინ წინ უბრალოდ გუშინ ვესაუბრე მეთქი ბიჭო, შენ თამაშებს უყურე და დაინახავ რომ ბურთი საიდანაც გამოდის, ისევ იქ კვეხავ ამ ბურთს მეთქი და ეხაც მაინც იგივე გააკეთა რა. წაართვეს ბოლო-ბოლო მეგრელას. წამოდი, ილო, მიეცი, მიეცი გაეხსენი. საჯარიმოს. მეგრე, მიეცი ისე, მერე ახლოს, ამოდი, ამოდი მოსიძე! აი, ილია, ილია. მოსიძემ კარში დააჭექა. ბიჭო, მოსიძე, მე რო არ გითხრა? ოჩა. კაი გრძელი პასი გაჭრეს ბიჭებმა. არამია, დროულად მერე. მანდარი. ილო! ბიჭო, სედი? ბიჭო, საერთოდ მე ვერ ვცნობ ისნის ბავშვებს და დედას გეფიცები. საერთოდ თავის თავს არ გვანან. არც ერთი კომპონენტი რაც მათ ახასიათებთ, ბურთის გორაობა, რაღაცა კომბინაციებით გასვლა, აი არაფერი არ გამოსდით, ეს მესამე თამაშია უკვე რა. გაზრება. მალე უფრო. არა, იქითაც რა, ე, მურვან ორი-ორზე რატო უტოვებთ იქ? უჯარიმოს. ჯარიმო! ბიჭო, ზები! ჯარიმა გამოვიმუშავოთ ამასობაში, მეგრელა არ ტყავს, ერთი კაცი. ერთი მაღალი კაცი გვინდა და ეგ არის რა. ნუ ერთი კაცის ნაკლებობა მუდმივად გვაქვს წინ. კართან. აუტი იყო, აუტი იყო. არამე. არამე ამ ფეხი ვერ დაახვედრათ, რავი რა გააკეთა, ვერ გავიგე მოკლედ არ ვიცი რა გჭირთ ბიჭო რა. მოდი, მოუმატე! მოუმატე! ეს ნახე ეს 30. ისევ დადუ. ისევ დადუ, მოკლედ დადუს პრაიმი აქვს. საღო ძმო, საღო. იკარგება, მერე თუ იკარგება, უნდა გაყვე. ნახე ბიჭო, ნახე ბიჭო. ისევ ჩვენთან შეტევა. მოდი ისა, შენ შეცვლა რა, ბიჭო, შეცვლა. მოდი, მოდი აქ, მოდი. არ გამოვიდა შეტევა კიდევ კაი. ილოსთან შუაში, შუაში ხარ ილოსთან, ავიდე. შევიდა ჩვენი ლუკა. დროულად, დროულად, იქ 12 ნომრით. კოპალიანი შეცვალა. ნახოთ რა იქნება. რა რატომ მოდიხარ, ვაჩე? კუთხურ, კოწვას. ავიღო. მეგრე, მეგრე, ილო, ილო, შევხვდი, ეთამაშე. პროგნოზები რთულია. რაიმე რო თქვა რომ შეიძლება ის მოხდეს, შეიძლება ეს მოხდეს. რთულია ნამდვილად. მოუმატე. იქედა კარის მხრიდან ლუკა! ფაქტიურად შეტევაში კაცი არ ყავს მეგრელა ერთი და მეგრელას უწევს თუ ბურთი მიიღო, აი ესე უნდა თვითონ მიაღწიოს კარამდე დაარტყას და გოლიც გაიტანოს, ისე რომ ვერავის ვერ დაეყრდნობა. აი ზუსტად ამას ვამბობ რა. ლუკა, ფიფი აიდე, ლუკა! ჯარიმა. სწრაფად გაათამაშეს. დაბალი! მე ხო არ გეტყინა რა. არა არა მერე. ბანდარი! მოსიძემ გადააგდო. გაათამაშეს ბიჭებმა უცბად. ბანდარი, თამაშო, ვინ თამაშობს? ნუ როგორ არა, ფეხი დაუტოვა და წამოედო და მეტი რაღა უნდა მოხდეთ. ლუკა, ლუკა, ლუკა. მოახერხა ლუკამ ის, რომ კურთხური გამოიმუშავა, ყოჩაღ ლუკას. აი ლუკა, შენ გედაცვა. აი. მაგრამ ჩვენი პირველი კუთხური. აქეთ ქომაგთა დელეგაცია. გუშინ ცოტა ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ თამაშის მერე, ოფიციალური თამაშის მერე, სატურნირო თამაშის მერე, ბოლომდე ნატრო იბრძოლე, შეგენაცვალე. იბრძოლე, იბრძოლე, გაცდი მაგ კაცს. ლუკა, ლუკა, უკან, უკან, კაი. ბოლომდე ზდიე. ხო, იმას ვამბობდი, რომ ოფიციალური თამაშის მერე კიდევ თამაში იყო უკვე ამხანაგური უბრალოდ რა. და ნუ ყველას მიეცა შანსი იმისა, რომ ეთამაშა ჩვენ ბავშვებს რა. აქეთ ამ სტადიონზე იყო თამაში, მაგრამ გუშინ ხო იქეთ ვიდექით ჩვენ და ისე ძალიან ამტკივდა თავი, ისე ძალიან ამტკივდა. რამის გამისკდა, ემზე რომ აწვებოდა და წავედი და აფთიაქი ჩვენგან შორს არის. ოთხი ტაბლეტი ისდავლიე. ციტრამონი ისე მტკივდა თავი და იმდენად შორს არის, მანამ მოვედი, ეს ამხანაგური დამთავრებული იყო და პენელებს მოუსწარი და სამწუხაროდ ვერ მოახერხე გადაღება, რომ მეორე თამაშიც გადამეღო და გენახათ თქვენი შვილები და მერწმუნეთ სიზარმაცით არ მომსვლია პირიქით, ხალისით ვიღებ ამ თამაშებს, უბრალოდ მართლა ძალიან ცუდად ვიყავი. იქ. მზემ რო დამაჭირა, ესე იგი რამის თავი გამისკდა და წავედი მანამე აფთიაქი ვნახე, მანამ წამლები ვიყიდე და დავლიე, რომ მოვედი უკვე დამთავრებული იყო. არა უშავს, კიდე იქნება რაღაც ესეთი და გადავიღებ აუცილებლად. მეგრელა შანსი. შედით ბიჭებო, შედით საჯარიმოში. სამი ნომერი მარტო. კარში გაუშვა მეგრელამ და მეკარე ადვილად დაეუფლა, ნუ არ იცი, ზუსტად კი დაარტყა, მაგრამ ეხა იმ სიშორე იმხელა მანძილი ქონა ბურთს გასაფრენი, რომ ბურთს უკვე ძალა დაკარგული აქვს რეალურად. მე ვფიქრობ, ასეთი შორი მანძილიდან გათამაშება უფრო პერსპექტიულია, ვიდრე ის, რომ კარში დააჭეჯო, იმიტომ რომ. არ არიან ესენი ჯერ იმას აქში, რომ იმხელა ძალა დაატანონ, რომ ბურთმა რაღაცა 160 კმ/სთ-ში განავითაროს. ამიტომაც ადვილად აიღო. აბა ადი გადადით მალადეც, კარგია, კარგი, კარგი. შეაწუხე, მეგრე, შეაწუხე! ჯარიმა, ჯარიმა. გაბრიელს ხმა არა აქვს და სასაცილოდ ხნავის. ნუ რას ვიზავთ, ნუ არ ვართ ეხა ის შემადგენლობა, რომ რაღაცა დიდი ამბიცია ქონოდა ამ ტურნირში რა, ნუ ძალიან ძლიერი გუნდებით არიან წარმოდგენილი. გუნდები და ჩვენ ფაქტიურად გამოშიგნული ვართ. ძალიან ძალიან გჭირდება რამოდენიმე 3 2 3 4-იც ისეთი აქტიურად სტაბილური მოთამაშე, რომელსაც დაეყრდნობი და იმედიანად იქნები. არა უშავს. გამოცდილება იქნება უზარმაზარი და განვითარებისთვის საჭირო გამოცდილება. დაეუფლა დადუცუნები. დადუს პრაიმია. ამასობაში მე-12 წუთი ჩემ საათზე მიწურება, იქ რამდენჯერმე თამაში გაჩერდა ილოს ტრავმის გამო. აჰა, პასი გაუყოლე ნატროვს, მაგრამ ცოტა უფრო მეტი დიაგონალი. მეტი სწორხაზოვნება, მეგრელა. ო, რაღაცა პენალს გავდა, მაგრამ არა, პენალს კი არა და ჯარიმას, მაინც მეგრელა, ისევ მეგრელა. დარტყმაც მოახერხა მეგრელამ? თუ დაურტყეს. შენ არა ბავშვ შეუღებ, ბავ. მალადეც, ლუკა, მალადეც! შეხედე. მერე, მერე, აბა ბარამია. ამ კაცზე გადმოდი ეხლა. სადი გადი. ბარამია სად შეაგდო? ისევ თამაში დააბრუნდა ბურთი, მოკლედ ილოს უძირს კოტრიალობს. ნუ მეგრელა ისევ დასარტყმელად ემზადება. ისევ იგივე რაც წეღან ვთქვი, რომ შორია, შორი. შორი. მერე, მერე, ერთი. ბარამია, მე უკვე პასი გააკეთე. არა უშავს, მოდი, მოტირი ვარ, მოტირი არ არის ფეხბურთი. მოდი, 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 არ დაგინახო გაჩერებული. ვიგე, ბიჭო! მერე გადადგა, გადადგა, არა უშვა. მიდი აქ. მერე, მერე, წამოდი, წამოდი, წამოდი. წამოდი, წამოდი, იქ რა დაუბრუნდი. სწორია, ბრავო, აი, არა უშავს, არა. მერე, შევხვდი, შევხვდი, არა უშავს, შენ გადაჭი. ატყუეს მეგრელა. ხელი, ხელი. არა. აშკარად ხელი. არა, ტყუი დაბა კარზე. დაბა კარზე კარგი ეს. მე ჩავერთე თამაში როგორც ყოველთვის. ისე პირველი ორი თამაში არ ჩართულ ვარ თამაშში. როგორ გავრითმე პირველი ორი. პირველი ორი შეხვედრა არ მომეწია თამაში ჩართვა. არ შეგიძლია? მერე ითამაშე, ბიჭო, ითამაშე! გაიქცი შენ უკვე. მოდი, მოდი ილო! კბილება, კბილება, დაიცადე ვაჭე. კომლა შევარდა, ილო შეცვალა, ილო უკვე ორჯერ დაიტრავმა. ასე რომ შეცვლა გაფრთხილება საჭირო იყო. 7-7-ზე ვითამაშოთ იქ, ყველა დამემპრად რა. მოდი, ჯარიმო. ლუკა გააგრძელე, ლუკა. მამა, მამა! ბარამამ სად შეაძვრინა ბურთი? მერე, მერე, ნატო, წაიღე იქე, წაიღე უკვე. წაიღე, დაუგდე და წაიღე. მეგრე, მეგრე, გაიხსენი. კარგია. აი, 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 ნა. გადაარჩე, არ გადასულა, არ გადასულა. აბა მეგრე, აბა, ოპა. მერე, მერე, შენია ბარამ, შენია ბარამ. კარგი ბიჭი ხარ. კარში, კარში. წაღულ ბარამ. გაიყო. გაურისკე ჩორიდან ხათკა ხუთკი, აბა როგორ ბიჭო. აღარ ვაზმევთ, ვაჩე! სწორია. გამოვიდეთ, მურვა რატო? ჯიგარი,. მერე, მოდი, ახლოს აქედან. აბა შენია ბარამ. შენი მალადეც, აი ეგ არის ბარამ თამაში, ეგ არის ბარამ თამაში, შენ გენაცვალ. მალადეც, წამოდი. წამოვიდა, იარე. ეგრე წამოვდი ეცი. აი ესე. ეგრე დაურჩი რა, მე ეგრე ხო უნდა გათვალო. მერე გადმოდი ლუკა. ეგრედაც უნდა წაეკითხა ეხა ეს გადაცემა. მერე დააწყვიე ბარა. კარგია მოსე! მიდი შეხვდა! შეხვდი ვაჩე! მიდი! არ გადმოსულან ჩვენ ნახევარზე რამდენი ხანია, ეხლა გადმოვიდი პირველი. ამოდი, დატრო, ამოდი! კარგი ბიჭი ხარ, მალადეც კომლა, შენ გენაცვალე, ნახე ბიჭო, წამოგებული რა შენ. შეხვდი ვაჩე! გადადი ვაჩე მერე! მიდი, ჩემია! კარგი ბიჭები ვართ, მალადე! მე ცოტა ვერ გავიგე კუთხური რანაირად იყო, მაგრამ რა ვიცი, კუთხური იყო როგორც ჩანს, ესე გადაწყვიტა საჯმა. არ გჯერა ჯადე რომ გაიტან, უბრალოდ. მოდი. დააჩქარები ცოტა. მოდი. ავი. ლუკა იბრძოლა შეეცადა, მაგრამ ვერ მიწვდა. მალე, მოდი სათი ჩაი. შუაში არ იყოს ციცარიელი. ციცქი დაიწიე, წინ ურტყავს უკვე და კაცი გვაკლია აი. მეო დაიძახა. ე ილაპარაკე, სწრაფად. ჯადე, გამოვა. უფ, დღესაც კარგად გააჭირა მზემ, მინდა გითხრათ. არ შეიძლება ისე. მორჩება. მიდი, შეხვდით! შეხვდით! მოდი ბარა, მოდი ახლოს ბარა! ახლოს! მერე ვაჩე! ვაჩე, მიდი ბურთზე ბიჭო! ამო ნატო, ამო დააჯე. აი, გადადი. გადადი ბარა, ახლოს მიდი, იმას გაყევი კომლა. კომლა, იმას გაყევი, კომლა, ხო გეუბნები. ეგ არის. კაცი გამოვა. მოდი მეგრე, მოდი რატო არ ბურთს სანამ მიიღებს, მანამდე უნდა მოხვიდე. მიიგე, გადადი. ბიჭო! მერე, აი! წარიელს რატო ვტოვებ? მერე სწორია. მოსიძემ ერთი ჭკვიანური გააკეთოს რამე, ხო შეიძლება. გადადი კაცე! არ დააწმავიო! სად გაუჩერა, გადადუ, დაიყვირე მასვე დროს. წამოდი დატრო, წამოდი დატრო! არა, ადექი! ალადეს, მარა, წამო მარა! მეგრე, გამოდი, მიიღე მაცნელს მიიღე. კაი პასი გაუჭრა მეგრელას და პასმა. დავაი, კარგი, წაუ. ოპა, მალადე. ნახე. მალადე, შენ გენაცვალე. ეს ჯარიმა დააკავა. მოვიდა. თქვენ გენაცვალეთ, ბიჭებო, თქვენ გენაცვალეთ. თქვენ გენაცვალეთ. პირველი ტაიმის დასასრული, მეგობრებო, 0-0 დაგვიმთავრდა პირველი ტაიმი. ესე გავაგრძელოთ კი არა, მოდი აქ. ესენი რომები ყოფილან ძმაო რა. მოსიცე. ბურთს გლავს ბავშვები. მოიმიზე. დადუ, კაი ბიჭი ხარ. არა, მერე ბიჭო, იქ ნუ უჩერებ, ბიჭო, კომლა. იქ ნუ უჩერებ, კომლა. თუ აი რომ მიიღებ, იქ არა, ნახე, აბა მითხარ რა. მეორე ტაიმიც განხურდა მეგობრებო ამასობაში ცოტა რო გავგრილდა მეც ფეხზე გავიხადე, იქანა მივყარე ჩემი ჩუსტები და ფეხშოლი ვიტყლაპუნებ აქანდა, იმიტომ რომ მოედანი ამის საშუალებას იძლევა. ბევრი ცვლილებები ისეთი არაფერი არ გვაქვს, მისტერ გაბრიელი ჩადგა კარებში და ნახოთ რა, სად, როდის, როგორ, რანაირად, ვინ, ვისთან, რატომ გოლი უნდა გავიტანოთ. შეგახსენებთ, რომ პირველი ტაიმი დამთავრდა 0-0, ანუ 0-0 ჯარიმა ამასობაში და წინა ორი დღის თამაშები გვაქვს, მოკლედ წაგება. ჯერ გოლი არ გაგვიტანია ამ ტურნირში. ჯერ არ ჩაირბინო, ჯერ კერძოდ. როდესაც ტურნირი არ მედის. სრული შემადგენლობით ესეთები ხდება ხოლმე სამწუხაროდ. ტურნირზე გუნდი არ მიდის სრული შემადგენლობით. ვიღაცეები რო გეიმედება და ისინი არ მოდიან ან ვერ მოდიან, ეს ძალიან სამწუხაროა. მაგრამ არა უშავს ბიჭები მაინც ძალიან მაგრად ართმევენ თავს და კარგად მოხერხებულად უძღვებიან. მეორე. მეორეზე ლუკა. აქტიურად გვიტევენ მეორე ტაიმში ბიჭები რუსთავის ფენიქსი. მოსიმ არ მისცა დარტყმის საშუალება. სწრაფ გამოიდი რა. სიცხისგან უკვე მეც რაღაც სისულელეები მეწყება და ჩემ ძველი ქართული გაფუჭდა. სწრაფად გაათამაშეს მოკლედ. მეგრელა. In action, მეგრელა სამ კაცში გაძრომა უნდოდა და შეიძლებოდა რომ გამოსვლოდა კიდეც. მაგრამ არ გამო. აი, აი ბრძოლა ეგ არის. დრაულა, დრაულა. დრაულა ვაჩე. გადაუგდე ზურგს უკან, გაიქეცი. ზურგს უკან. მოდი, მოდი ისე. ლუკას გაუკეთა, ლუკამ რა კაი პასი გააკეთა. ყოჩაღ ლუკა როგორი აჭრილი, რაღაცნაირი ისეთი ტექნიკური. არა, მე მოარ. ახლოს რო, გადაუვიდა, გადაუცდა. არა უშავს, არა უშავს, გააგრძელე. მთავარია ბრძოლაში მოხვდა და არა რაღაცა შეცდომაში. ხო, ჩვენც ცოტა სხვა მუხტით შემოვარდით მეორე ტაიმში. ეგებ მოხდეს ისე რომ ერთი 10 გოლი გავიტანოთ მეორე ტაიმში. რატო დამოხოლა? არ მომეწონა რომ დამოხოლა. ძელმა არა უშავს, არა უშავს, იქნება, დავაი, დავაი, დავაი. ავიღოთ. პირველი არ დაეცე. დაუძახე რომ შენ ხარ თოთო. ილია, ადი. კარგი იყო ციყვი, კარგადაც ამოიტანა, პოზიციურადაც სწორად იდგა, გადახტა, ძელს მოხვდა უბრალოდ. მერე კი დაეუფლა, სეივიც გააკეთა. მეტი რა უნდა ექნა მეკარეს. ამოტანითაც ჩვენიერად ამოიტანა. ყოჩაღ. მოუმატე მის კიდე. მერე იქ, ვინ არის ციცკი? შეხვდი ლუკა, ლუკა, შეხვდი. ბუთიაზე ლუკა, ბუთიაზე. რა გინდა, მიეცი რა, არ გაქვს ეს გზა, მარტო. მეორე სეივი ციყვის. კარგია, წავიდა, გადახტა. შეგდება, შეგდება, შეგდება შენ. შეგდება შენ, უკან გარ, სიო. მანდა, მანდა. მე, ვაჩე, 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 ნახე. წავიდა, წავიდა, ვაჩე, წადი ვაჩე, წადი, იარე ვაჩე, იარე. იარე. ურვა, უჯარი, უკან, უკან აღარ წავდი. მოსე, მოსე! ერთი. ალადე, ვაჩე, ვაჩე! ვაჩე, აქედა, წო, სიო, აქედა, რა, ვაჩე! ბიჭო, არ უნდა გაჩერდე, შინა, კანზე უნდა მოხვიდე. ლამბას რამდენი სიარულის საშუალება მისცეს. ჯარიმა, გადარჩენ პენალი რო არ იყო. მე მალამ არ წააქციეს, ვერ გააჩერეს რა. აი ნახე რა წაუდრიბლინგა ტიპმა, რამდენია რა. დაურტყეს, აცილეს. ნუ, კაი კედელი დააყენა ესე იგი ცოტა. შეცვლა, შეცვლა! ილო, კარგია, მერე ვაჩე. მერე მალადე. ისე ვაჩე. წადი, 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 მოუმატე. მოუმატე. მოუდი. მიდი. ბიჭო, რა სწრაფ გაათამაშეს, ახლა უკვე ვთქვი ეს სიტყვა. იგო! მეხუთე ნაცვლა წუთი იწურება ამასობაში. ილიამ იქ წართვა, მეგრელამ იქ ვერ მიასწრო. მაღალი პრესინგის ხარჯზე აქ შეიძლება უპირატესობის მოპოვება. იმან გაუტარა, რაღაცა იფიქრა და მოხდა ისე, რომ ერთმანეთს ჩვენ და სასარგებლოდ ვერ გაუგეს ერთმანეთს. სწრაფად გაათამაშეს, მოეჭრათ, დაკარგეს ბურთი. რამდენი დრო გაქვს ბიჭო, შეისწორე კიდე და დაამთავრე. სევი კარგი რა. ვაჩე, მიდი, ვაჩე. მომწონს რუსთავის ფენიქსის მწვრთნელების პროფესიონალიზმი, კაი ბიჭები არიან ნამდვილად. ილო გაშალე! შუაში მიყო! შერგელ გამოჩდი! სწორია! კიდე დაკარგეს. ადი, ადი ვაჩე, სიარია წინ. მოსიძე მანამ მოიფიქრა დარტყმა, ფეხზე დააჯდნენ და წაართვეს ბურთი. ხუთია. დაჯი! მერე, მიდი, მიდი. მუჰამედ გამოჩდი! ვაჩე, ვაჩე. გადაახდი შენ თავს. ადაკი ფეხზე მალე! ნატრო მამოქოქა, მაგრამ არ აძლევენ მამოქოქის საშუალებას. იქ რა მოხდა? კიდე დაიტრავმა. ვაჩე, მიდი და გაგიკინავ, მიდი. მერე, აბა, აბა მოსე. მოსიდე. მოსიდე. ერთხელ ხო შეიძლება სწორად. ჩვენია მოსიძე, ჩვენი. ვინ განახორციელებს? კარიდან არა, ჯარიმა ყოფილა უკაცრავად. დავაი, გავა, მიდი, ილო ყურადღებს. ნატრო, ვაჩე, რა იქნება? დავაი, მუჰამედ, დავაი. ავიღო. კარგად აიტანა ბარამია. მერე, მეტოქის ნახევარზე ჩააგდო. აი ეს ვაჩე იპიო მერე გამოვიდეს, ბევრი არაა. გაცვალე! მალე! მეორე მალე. ორიენტაცია და მერე შუაში მუჰამედ! პასი! ისე, ისე. შუაში, სები გამოჩდი დიაგონალზე! დაეხმარე, სიო! მოხედავ, დაეხმარე. მალადე, ვაჩე, მალადე! მეორე. ჯერ მოიტოვე. ჩვენი კარის მიმართულებით უფრო სწორად გაათამაშეს. ერთი! გარეთ. თქვენ ვერ გავიგებთ! ისე! პასი! ვაჩე! მეცხრე წუთი იწურება, ჯერჯერობით უგოლო თამაში გვაქვს, მეგრელა მარტო უნდა გააკეთოს რამე, მაგრამ ვერა. შეუშალეს ხელი. მალე, მალე, შუაში, დავაი, დავაი, მიდი ყურადღებს! წაბა დარჩი. აბა ჩააწოდე! აბა ვიდრე! ნატრო! მალე, მალე, წაბა, წაბა! ნატრომ ვერ წაიკითხა მეგრელას ჩანაფიქრი, თორე შეიძლებოდა მან. არა, მე გამოკევ, გამოკევ. გენაცვალეთ. ბოლომდე! უჯარიმო. აი, მალე, მალე, მალე. აუტზე გადააგდო პატივცემულმა მოსიძემ. მოდი ბიჭო, აბა! ბრავო, ვერ შეუშალა ხელი კუთხურზე რო გასულიყო ბურთი. უკან. მალე! მალე მიიტანე! შუაში! იარე! რა კარგად გაჭრა, რა კარგად წაიღო, ყველაფერი კარგად გააკეთა ამ ბიჭმა, მაგრამ არ დაამთავრებდა. დავაი, მიდი! ლუკამ შეუშალა ხელი. ბიჭო! პაპას! კვლავაც კუთხური ჩვენი კარის მიმართულებით. მოვიდა, მოვიდა! ვაჩემ დაასწრო დახვედრაზე. გადავიდა. კარიდან დარტყმა. კოპალიანს ამოაქვს ბურთი. ნატრომდე მივიდა ბურთი. ნატრომ ჯარიმაა, რატოა ჯარიმა? აჰა, დაჯარიმდნენ. ჩადი მეგრე კარზე რა! შეტევაში ავიღეთ ჯარიმა. ნუ მე ვფიქრობ ასეთ სტანდარტულებით შეიძლება, მაგრამ იმდენად ახლოს ვერ მივედით. ჯარიმის დასარტყმელად რო კარამდე მიაღწიოს ერთმა ძლიერმა და გუგუნებულმა ბურთმა რა. რა მოხდა, რა მოხდა? მე მგონა გადადიოდა. ერთი კაც შეავიწროვეთ. ლუკა როგორი თავგამატებით შრომობს, ყოჩახ ბიჭებო, ყოჩახ ყველას. აი წარმოვიდგინეთ როგორი დანაკლისით ვართ წამოსულები და ბიჭები მაინც როგორ ართმევენ თავს რა. იარე ჯადი, იარე ჯადი. შედი, შედი ეხლა შუა, შედი კოპა, შედი კოპა! აჰა, დიდი სივრცე დაუტოვეთ, დიდი სივრცე დაუტოვეთ, ყოჩახ ციყვი. ყოჩახ ციყვი, ყოჩახ. შეგენაცვალე ციყვი, ყოჩახ. ამასობაში მე-12 წუთი მიიწურა ჩემ საათზე. მთლიანობაში თამაში ბევრჯერ მაინც და მაინც არ გაჩერებულა. ლუკამ ისევ შეგენაცვალე პატარა ბიჭი რა დღეში. მოკლედ თავდაუზოგავად იბრძვის. ესე. ნატო რომ მიიღო ბურთი. ნატო რომ მიიღო ბურთი და აუტი მოიპოვა? მუჰამედი, მოდი! კი, მოიპოვა აუტი ნატრომ. ნახოთ აბა რა იქნება. მუჰამედი, გამოიქეცი მალე, შვიბო. მალე. მალე რა და და გამექცა ცოტა მხედველობა. სხვა განუყურებოდი ნეტა რას ვიღებდი. კიდევ აუტი. მოკლედ იმ ხაზზე ვართ აქტიურად მიჯაჭვულები. მალე აქედან! აქედან, ახალი, აქედან მალე, მეორე. და ცარცი გამოდი, მალე წადი, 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 დისკი არ ჩაიგდო. სწრაფად გაათამაშეს. კოპალიანი, მივარ, გაყევი, გაყევი. გაყევი არ მოასვენო, არ დატოვო მარტო, აი ეგრე. აი ეგრე. აელოდე. მალე, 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 გამო, გამოდი. პასი, პასი. კომლამ გაანეიტრალა დროებით. ჩემ საათზე მე-14 წუთი იწურება და საჯის საათზე რა ხდება არ ვიცი. მე დაპაუზებებით ვიღებ. ყველაფერს არ ვიღებ, ბურთი რო ვარდება აქეთ-იქით, მაგეებს არ ვიღებ. აჰა. მსუბუქი ტრავმა, მსუბუქი ტრავმა. გენაცვალე. ახალგაზრდა ბიჭები, ტრენერები. აი ესე ძმაო, აბა რა. უკან ჩადი დააბა. მე გიხდი მადლობას, კარგო კაცო, ამედეოთი. მარჯვენა ზედა კუთხეში. ხო, ნუ სიძლიერე აკლია ასეთი დიდი მანძილიდან როცა ხდება და ლუკამ დააჭედა, ლუკას მოუბადა კიდე ლუკამ დააჭედა. ერთი ბიჭო, რატო ული? კუთხურზე ერთი კაცი, ერთი დარტყმა. ილო, ერთი. მიდი ალექს ბოლომდე, ჯიგარი ხარ. აი ესე ხელი შეუშალეთ. აი ეგრე. აი ეს ერთი ექიმი დარბის აქეთ იქით ყოჩაღაც, მაგარი კაცია. წამში ჩენდება ადგილზე თუ რამე დაჭირდათ ბავშვებს. ახალგაზრდა ენერგიული სისხლი, აბა რა ბიჭო. იდეალურად არის დაორგანიზებული ტურნირი და ჩემი როგორც მშობლის და ასევე გუნდის საინფორმაციო მხარდამჭერი და ამბები, სოციალური მენეჯერი, მადლობას ვუხდი ამ ორგანის ორგანიზატორებს, იმიტომ რომ ძალიან მაღალ დონეზეა ყველაფერი. ძალიან. ეს არის ტურნირი, რომელშიც უნდა მონაწილეობა მიიღოს მთელმა ქვეყანამ და საერთაშორისო დონეზეც ძალიან ადვილად უმასპინძლებს ყველაფერს. მით უმეტეს მომავალ წელს უფრო ინფრასტრუქტურულად კარგად გამართული იქნება ეს სტადიონი. დავჯარიმდით. ჯარიმა, ჯარიმა, დაძაბულია ყველა. გადაცდა. ერთი წავაგეთ და ერთი მოვიგეთ. ძალიან კაი. პასი! რა ხდება? ახლანჯულობა? ნუ ჩემ საათში მე-16 წუთი მიიწურა, მე-17 დაიწყო, მაგრამ მთლიანობაში მსაჯის საათზე რა ხდება, არ ვიცი. ალბათ 4 წუთში მაქსიმუმ უნდა დამთავრდეს. მეორე! მიდი, მიდი. ეს აქედან კაი ბიჭი. იარე ილო, იარე! კაი ბიჭი, გვერდიდან აი ესე იარე, იარე. გამოჩდი. ვერ იბრძოლა ისე როგორც საჭირო იყო ამ ეპიზოდში. რასაც ეპიზოდი ითხოვდა, ის ვერ გააკეთა. კუთხური. გამო აი! ნუ მანამ ნიკოლოზი შევიდა სწრაფად გაათამაშეს. დაკარგეს ბურთი შეტევაში. ფენიქსმა. მე მიდი, მე! მიდი წარცი! მიდი ნიკოლოზ, მიდი! მიდი, შეგენავალე. დავაი, ციცქი! ვაჩა ილია. ილია მეთქი ლუკა, ილია გავიდა. მალე, მალე! მალე! გამოჩდი, მურვა ბურთი აიღე. ყურადღებით დაცვაში. მალე! გამომტოვე, მალე რა ია. სები გამოჩდი. მარტო! არა, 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 არა. ოჩახ ციყვი. ოჩახ ციყვი. შეგენაცვალე ხაზზე როგორ ყოჩაღად დაობლოკა. გოლი იქნებოდა, უეჭველი გოლი იქნებოდა. კოპალიანი როგორ ჯარისკაცივით უდგას ციყვს ნახე წინ. არა ბიჭო, არა, გაბრიელ, რათ უნდა ეს ყაპატყუპი აიღე ასაღები ბურთია რა.